სახელითა მამისათა და ძისათა და ძმიდისა სულისათა ამა. წმინდა მღვდელმთავარი ივანე ოქროპირი საკმაოდ გავრცელებული ცოდვის შესახებ, რომელსაც შური ჰქვია. ისი არაფერი ხლეჭს და არ ღვევს ეკლესიის სხეულს, როგორც სიძულვილი და შური. ეს მძიმე სენი არ იმსახურებს შენდობას. გარკვეულწილად იგი ბოროტების სათავეზე უარესია. ვერცხლის მოყვარეს უხარია, როცა თავად რაღაცას იძენს. შურიანი კი ხარობს არა მაშინ, როცა რაღაცა ემატება, არამედ როცა სხვას მოეცრება ხელი. მისთვის ბედნიერება არა საკუთარი კეთილდღეობა, არამედ სხვათა უბედურება. იგი შეიძლება ითქვას, არის ყოველთა კაცთა საერთო მტერი და ქრისტეს ასოთა მტაჯველი. რა შეიძლება იყოს ამაზე მეტი უგუნურება? ეშმაკს შურს ადამიანებისა და არავითარ შემთხვევაში სხვა ეშმაკისა. შენ კი ადამიანო გშურს კაცისა, ებრძვი ტომითა და გვარით ნათესავს. ამას ეშმაკიც კი არ იქმს. რა გაგამართლებს ვითარ მოგეტევება, როცა შენ მოძმის კეთილდღეობის შემხედვარე შურით ფერს კარგავ და ცახცახებ. არადა ეს უნდა გახარებდეს, აღგაფრთოვანებდეს და შექების სურვილს აღგიძრავდეს. თუ მასთან გაჯიბრება გსურს, არ გიკრძალა. გაეჯიბრე ოღონდ მასავით კეთილი სახელის მოსაპოვებლად, იმავე სიმაღლეების მისაღწევად, სათნოებათა გამოსავლენად და არა მის დასაჯაბრად. ეს იქნება კეთილი შეჯიბრება, მიჰბაძო მეტოქეს და არა მტრად მოეკიდო. სხვისი სრულყოფილების გამო კი არ იდარდო, საკუთარი ნაკლი იგროვო. მაგრამ შურით აღძრული კაცი პირიქით იქცევა. საკუთარ ნაკლზე არ ზრუნავს, მას სხვათა სრულყოფილება ტანჯავს. ღარიბს იმდენად არ ანაღლებს თავისი ხელმოკლეობა, როგორც შურიანს მოყვასის კეთილდღეობა. არის კი რამ ამაზე ამაზრზენი. როგორც ზემოთ გითხარით, შურიანი კაცი ანგარების მოყვარეზე საძაგელია. ეს უკანასკნელი ხარობს მაშინ, როცა თავად იძენს, შურიანი კი როცა სხვას არაფერი ეძლევა. მას შეგაგონებთ, დაუტევეთ ბოროტების ეს გზა და შეუდექით კეთილ მოშურნეობას, ძლიერსა და ცეცხლზე მხურვალეს, რაც დიდ სიკეთეს შეგძენთ. პავლე, როდესაც იუდეველთა მოსაქცევად იღწვოდა, ამბობდა: ვაშურო ხოლო თუ ხორცთა ჩემთა და ვაცხოვნე ვინმე მათგანი. ვინც ასეთი მოშურნეობით არის ანთებული, როგორცაც პავლე ესწრაფოდა, ის მტკივნეულად განიცდის არა სხვის კეთილ სახელოვნებას, არამედ საკუთარ ნაკლულებანებას. შურიანი სხვაგარად იქცევა. მას გულს უკლავს სხვისი წარმატება. იქცევა სხვისი ნაშრომის ხელმყოფელ მუქთა ხორასავით, რომელიც სულაც არ აპირებს წამოდგომას და თუ სხვის შემართებას დაინახავს, ბოღმით ივსება და ყველა ღონეს ხმარობს მის დასამხობად. რას შეიძლება შევადაროთ ვნება? ვფიქრობ, იგი ჰგავს ზარმაც გასუქებულ სახედარს, რომელიც ფეხმარ და ცხენთან ერთად არის შებმული. თავად წამოდგომა ეზარება და საკუთარი სხეულის სიმძიმით ცხენის მიწაზე დანარცხებას ლამობს. შურიანი არც ფიქრობს და არც ცდილობს ამ ძილქუშიდან გამოსვლას. სამაგიეროდ ყოველ ღონეს ხმარობს, დაბრკოლოს და დაამხოს სეცისაგენ მსრაფველი. ამით იგი ერთგული mbadzveli ხდება ეშმაკისა, რომელმაც იხილა რა
ადამიანი სამოთხეში საკუთარი თავის გამოსწორებას კი არ შეეცადა, არამედ მისთვის ღვთის ნაბოძების წართმევა მოისურვა. საერთოდ ეშმაკი, როგორც კი დაინახავს ზეცად ამაღლებულ კაცს და მათ, ვინც იქით ისწრაფვის, კვლავ ცდილობს ასეთად დამხობას, რითაც საკუთარ თავს უსასტიკეს სატანჯველს უმზადებს. ასეა მუდამ. ვისიც შურთ, ის თუ კი ხიზლად იქნება, მეტად განდიდდება, ხოლო შურით შეპყრობილი თავადვე იმრავლებს ბოროტებას. უშურველობით განდიდდა იოსები. მღვდელ აარონსაც, როცა დაემუქრა შურიანთა ხრიკები, თავად ღმერთმა განაცხადა მისი დადგინება და მისმა კვერთხმაც ყვავილი გამოიღო. ასე მიაღწია უდიდეს კეთილდღეობას და ბევრ სხვა სიკეთეს იაკობმა. შურით აღსtilni კი თავს იტეხდნენ უთვალავ უბედურებას. რა კი ვიცით, ყოველივე ვერიდოთ შურს. მითხარ მაინც რა შურს? ის ხომ არა რომ შენს მოძმეს სულიერი ნიჭი ებოძა, მაგრამ ვისგან მიიღო იგი, თუ არა ღმერთისაგან. გამოდის მტრობ უფალს, ვინც ეს ნიჭი უბოძა მას. ხედავ სადამდე მიდის შურის ბოროტება. რაოდენ დიდ სოდვად იქცევა და სასჯელის რა უფსკრულს უთხრის კაცს. ვერიდეთ საყვარელნო ამ ვნებას. ნურავისი შეგშურდება, პირიქით, ვილოცოთ შურით შეპყრობილებზე და ყველაფერი ვიღონოთ მათში ამ ვნების აღმოსაფხვრევად. ნუ მოვიქცევით იმ უგუნურებივით, რომლებიც სხვათა დასჯის სურვილით არაფერს ერიდებიან და ამით შინაგანად აღიგზნებენ ცეცხლს. პირიქით, ცრემლი ვაროთ მათთვის, ვიგლოოთ ისინი, რადგან ზიანს აყენებენ საკუთარ თავს, მათში ჩაბუდებული ჭია ნიადაგ უხრავს გულს და სათავეს უდებს ნაღველზე უმწარეს შხამს. ვევედროთ კაცმოყვარე ღმერთს, რათა მათშიც აღმოფრას შურის ვნება და ჩვენზეც არ დაუშვას ეს ნეულება. შურით დაწულებულთათვის ზეცა მეუცდომელია, მაგრამ მანამდე სააქაო ცხოვრებაც აუტანელი ხდება. ჭია არ ხრავს ხეს და არც ჩრჩილი ჭამს შალეულს ისე, როგორც შურის ცხელება უფიტავს ძვლებს და უწამლავს სულიერ სიჯანსახეს შურიანებს. ამიტომ თავის რომ დავიცვათ და სხვებიც ვიხსნათ უთვალავი განსაცდელისაგან, მოვიშოროთ ეს ბოროტი ყოველგვარ წყლულებაზე უმძიმესი სემი, რათა შევიძინოთ სულიერი ძალა და შევძლოთ სააქაო მოღვაწეობაც და სამომავლო სიკეთეთა დამკვიდრებაც. აი ასეთია შეგონება წმინდა დონთავისა, იოანე ოქროპირისა. და როცა შევამჩნევ თავს, რომ ვიღაცის სიკეთე არ გვიხარია, სანამ გასაქანს მივცემთ ამ აზრს, ამ ეშმაკისგან მოწოდებულ აზრს, მანამდე შევეცადოთ, რომ დავაფასოთ ის ადამიანი, დავინახოთ, რომ მას, როგორც წმინდა მღვდელმთავარი ამბობს, ეს წარმატება ღმერთისაგან ებოძა, ეს ნიჭი ღმერთისაგან ებოძა და ღმერთი ვადიდოთ, რომელმაც ასე განადიდა ის ადამიანი, ვისაც ეს ნიჭი ებოძა და ღირსი გახდა ამ მადლის მიღებისა. და ჩვენს ვევედროთ ღმერთს, რომ მადლობით დავითმინოთ ყველა განსაცდელი და არა დარწმუნებით, ჩივილით და ხშირად როგორც ხდება ხოლმე, აი მე რატო მემართება ეს და რატო იმას არ ემართება, ასე კი არ ვიფიქროთ, არამედ ჩვენ ცოდვებს დაუკვირდეთ და რატო დაგვემართა ეს და ღმერთი ვადიდოთ და მოწყალე რომ ყოს ღმერთმა უფრო მეტი ვილოცოთ და უფრო კარგად ჩავიხედოთ ჩვენ სულში და გონებაში. სხვას და სხვის მიღწევებს კი თავი დავანებოთ. პირიქით, კიდევ ვიმეორებ, ღმერთი ვადიდოთ, რომელმაც ასეთი ნიჭები მოჰმადლა ადამიანებს და ჩვენც გამოვითხოვოთ ღმერთისაგან ეს წყალობა და ეს ნიჭები. ღმერთმა დაგლოცოთ და